ბათუმის მერი ჯავახიშვილის ქუჩაზე მცხოვრებლებს შეხვდა, ისაუბრეს დასახლებაში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, მათ შორის ეზოებში სანიაღვრე სისტემის მოწესრიგებაზე. შეხვედრას ის მოქალაქეებიც ესწრებოდნენ, რომლებიც იაფი სახლის პროგრამით არიან დაინტერესებულები. ლაშა კომახიძის თქმით, სახლების მშენებლობა უკვე დასრულებულია და უახლოეს მომავალში დაიწყება საბუთების მიღება. მითხრა რომ გადავხედავთ თქვენ კრიტერიუმებს, თუ აკმაყოფილებთ ოქტომბრის ბოლოდან იწყება მშენებლობა და აუცილებლად აკმაყოფილებთ. დავპირდა რომ საყოფაცხოვრებო ნივთები აუცილებლად გადმოეცემა, ვინაიდან ვარ სოციალურ დაუცველ და მაქვს დაბანაკებული. დაახლოებით 20 ადამიანი დაესწრო ამ შეხვედრას სხვადასხვა მოთხოვნებით, მათ შორის ისეთი მოთხოვნებით, როგორც არის ეზოებში მიმდებარე ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, კერძოდ სანიაღვრე არხების გაკეთება. აქვე მინდა ვთქვა, რომ მოსახლეობა ინტერესდება სულ უფრო და უფრო მეტად იაფი სახლის პროგრამით, სახლების მშენებლობა დასრულებულია და ძალიან მალე ფაქტურად რამდენიმე კვირაში ჩვენ დავიწყებთ საბუთების მიღება სამინათულით და ეს იქნება აბსოლუტურად ახალი პროგრამა, რომელიც გაგრძელდება შემდგომი წლების პერიოდშიც.